მოგესალმებით ეთერშია სტასოტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. თბილისის საკრებულოში ორი ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო და ხალხის ძალა შეიქმნა. დეპუტატებმა ფრაქციების შექმნა საკრებულოს ხდომაზე დაუჭირეს მხარი. ამასთან საკრებულოს დეპუტატების გადაწყვეტილებით ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე იქნება ზურაბ ჩიკვილაძე, ხოლო ფრაქცია ხალხის ძალის ზაქარია ციკლაური ხელმძღვანელებს. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა სამი ოპოზიციური პარტიის აკრძალვასთან დაკავშირებულ საკონსტიტუციო სარჩელზე პარლამენტის წევრების ხელმოწერების ნამდვილობა დაადასტურა. საკონსტიტუციო სასამართლოში წარსადგენს სარჩელს ქართული ოცნების, ხალხის ძალის და ევროპელი სოციალისტების 88 დეპუტატი აწერს ხელს. საკონსტიტუციო სარჩელზე ხელმომწერი დეპუტატები სამი ოპოზიციური პარტიის, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, ლელო ძლიერის, საქართველოს და კოალიცია ცვლილებისთვის არაკონსტიტუციურად ცნობას და აკრძალვას მოითხოვენ. ამასთან, როგორც 28 ოქტომბერს გამართულ ბრიფინგზე პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, საკონსტიტუციო სარჩელის ფარგლებში კონკრეტული პოლიტიკოსებისთვის პოლიტიკური საქმიანობის აკრძალვა მოთხოვნილი არ არის. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე დავით მათიკაშვილის განცხადებით, პარტია გახარია საქართველოსთვის საპარლამენტო ფრაქციაში 10 წევრი იმის გამოა, რომ პარტიის ერთ-ერთი წევრი ჯემალ ანანიძე ბათუმის საკრებულოშიც არის არჩეული. მისი განმარტებით, ჯემალ ანანიძემ ან საკრებულოს წევრობაზე უნდა თქვას უარი, ან პარლამენტის წევრობაზე, რადგან საკრებულოში მისი არჩევა პარლამენტის წევრისთვის შეუთავსებელი საქმიანობა იქნება. ცნობისთვის, გახარიას პარტიის წევრებმა პარლამენტში ფრაქცია გუშინ შექმნეს, რომელიც 10 დეპუტატის შემადგენლობით იქნება წარმოდგენილი. ფრაქციის წევრებს შორის არ არის ჯემალ ანანიძე, რომლის მანდატიც პარლამენტმა გახარიას პარტიის სხვა ადგილმონაცვლე წევრებთან ერთად ცნო. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაკა ბოჭორიშვილი უზბეკეთში ქალაქ სამარყანდში იუნესკოს გენერალური კონფერენციის 43-მე სესიაში მიიღებს მონაწილეობას. საგარეო საქმეთა სამინისტროს ცნობით, ვიზიტის ფარგლებში მინისტრი სიტყვით გამოვა 43-მე სესიაზე, ასევე შეხვედრებს გამართავს კოლეგა მინისტრებთან და იუნესკოს ხელმძღვანელ პირებთან. იუნესკოს გენერალური კონფერენციის ფარგლებში მოეწყობა ქართული პავილიონი, ექსპოზიცია მიეძღვნება ქართულ არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობას, ქვევრის ღვინის დამზადების ტრადიციას და ქართულ პოლიფონიურ მუსიკას. სამარყანდში ღონისძიებებს საგარეო საქმეთა სამინისტრო კულტურის სამინისტროსთან და ღვინის ეროვნულ სააგენტოსთან თანამშრომლობით გამართავს. აღნიშნულია სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. მივმართავთ საერთაშორისო საზოგადოებას იმოქმედო მტკიცედ და არ დაუშვა საქართველოში დემოკრატიის საბოლოო დასამარება. ამის შესახებ ლელო ძლიერი საქართველოს განცხადებაშია ნათქვამი. განცხადების თანახმად, ბიძინა ივანიშვილი აუქმებს დემოკრატიას და აუქმებს საქართველოს, როგორც დემოკრატიულ სახელმწიფოს. ქართულმა ოცნებამ სადამსჯელო რეპრესიული მანქანა სრული ძალით აამოქმედა და ძლიერი საქართველო ლელოს გაუქმება გადაწყვიტა. პარტიის, რომელიც დაფუძნების დღიდან არღვევდა მანკიერ პოლიტიკურ ორპოლუსიანობას და ქმნიდა რეალურ ალტერნატივას რამდენიმე ასეული 1000 ქართველი ამომრჩევლისათვის. ბიძინა ივანიშვილი ადამიანებს, რომლებსაც 2024 წლის არჩევნებში ქართული ოცნება არ აურჩევია და რომელთა ხმებიც მოიპარა, ეუბნება, რომ მათ აღარ დარჩებათ სხვა არჩევანი. ეუბნება, რომ ისინი უნდა იყვნენ საბჭოთა საქართველოს, დღევანდელი რუსეთისა და ბელარუსის მოდელის ქვეყნის მოქალაქეები. მას უნდა საქართველოსგან შექმნას ჩრდილოეთ კორეა. ძლიერი საქართველო ლელო დღიდან დაფუძნებისა იბრძოდა და იბრძვის ოლიგარქიული რეჟიმისგან ქვეყნის გადასარჩენად მისი ევროპული მომავლისთვის. ნათქვამია ლელო ძლიერი საქართველოს განცხადებაში. საბჭოთა კავშირისგან გამოყოფილ სახელმწიფოებს შორის ერთ-ერთი ყველაზე დემოკრატიული და პროდასავლური საქართველო უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ სულ უფრო ავტორიტარული ხდება და მეზობელ რუსეთთან ეკონომიკურ კავშირებს ახმოვებს. ამის შესახებ აღნიშნულია სტატიაში, რომელსაც როიტერსი აქვეყნებს. გამოცემა წერს, რომ ოპოზიციის რამდენიმე წამყვანი ფიგურა ციხეშია, პოლიციამ კი გააძლიერა იმ მომიტინგეების დაკავებები, რომლებიც ერთ წელზე მეტი ხნის განმავლობაში მიმდინარე რეგულარულ ანტისამთავრობო დემონსტრაციებს ესწრებიან. ეს ევროკავშირის კანდიდატ ქვეყანაში ავტორიტარული მმართველობისკენ სწრაფვის მკვეთ ესკალაციას აღნიშნავს. აღნიშნულია სტატიაში. გამოცემა წერს, რომ აღნიშნული სამი პარტია მკვეთრად პროდასავლური ორიენტაციის არიან. სტატიაში აღნიშნულია, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც პოლიტიკური პარტიების აკრძალვას ამარტივებს. ვგმობ ქართული ოცნების გადაწყვეტილებას ძირითადი ოპოზიციური პარტიების აკრძალვის შესახებ, რაც მიზნად ისახავს საქართველოს რუსული ტიპის ავტორიტარულ რეჟიმად გადაქცევას. ამის შესახებ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში წერს. მისი თქმით, რეჟიმი ყოველდღიურად სისტემატურად ახორციელებს ყველაფრის შეზღუდვას, რაც ხელს უშლის სრული ავტორიტარიზმის დამკვიდრებაში და გამყარებაში. ოპონენტების ასეთი დევნა არამხოლოდ ანგრევს მრავალპარტიულ დემოკრატიას, შლის საზოგადოებას და ანადგურებს სახელმწიფოს. სოლიდარობა ყველა ოპოზიციურ ძალას, ვისაც ეზღუდება კონსტიტუციური უფლება თავისუფლად გამოხატვისა და პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობის, წერს ზურაბიშვილი Facebook-ზე.
ამ ხელისუფლების მიერ პარტიების აკრძალვა ისევე უკანონოა, როგორც მთლიანად ეს არალეგიტიმური რუსული ხელისუფლება. ამის შესახებ პატიმრობაში მყოფი დროას ლიდერი ელენე ხოშტარია სოციალურ ქსელში წერს, რითაც ქართული ოცნების საკონსტიტუციო სარჩელს ეხმაურება სამი ოპოზიციური პარტიის აკრძალვის შესახებ. როგორც ხოშტარია წერს, თანამედროვე ორჯონიკიძეები არასდროს დაავიწყდებათ. ბოლომდე წერს ხოშტარია, შეგახსენებთ, ქართული ოცნება საკონსტიტუციო სასამართლოს სამი პარტიის აკრძალვის მოთხოვნით მიმართავს და სარჩელით შემდეგი პარტიების არაკონსტიტუციურად ცნობას და აკრძალვას მოითხოვენ. ნაციონალური მოძრაობა, კოალიცია ცვლილებისთვის და ძლიერი საქართველო ლელო. დღეს ოცნება კორუფციას კი არ ებრძვის, კორუფციისთვის იბრძვის და უკვე დაკანონებული კორუფციაც ამის ნათელი დასტურია. ამის შესახებ პარტია გახარია საქართველოსთვის დეპუტატმა ქეთევან ბაკარაძემ ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, ქართულმა ოცნებამ, რომელიც კორუფციასთან ბრძოლით თავს იწონებს, უკვე კორუფციის ფორმალური დაკანონებაც დაიწყო. კერძოდ, მთავრობის დადგენილებაში შევიდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მოხელეებს, მათ შორის სპეციალური ან სამხედრო წოდების მქონე, ასევე შტატ-გარეშე და დამხმარე მოსამსახურეებს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ბინას, სახლი, დამხმარე ნაგებობები და მათზე მიმაგრებული მიწის ფართობი ნაცვლად სარგებლობისა საკუთრებაში გადაეცეს სამსახურის შუამდგომლობის საფუძველზე. ამასთან ეს დადგენილება მიიღეს იმ რეალობაში, როდესაც 35,000 დევნილი ოჯახი უკვე 3-10 წლეულია ელოდება საცხოვრებელს. ესენი არიან ოჯახები, რომლებიც სახელმწიფოსგან მხოლოდ 45 ლარიან დახმარებას იღებენ. ეს დადგენილება მიიღეს იმ რეალობაში, როდესაც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული დევნილთა ქულებით სახელმწიფო თავად ტოვებს ადამიანებს უსახლკაროდ. ქულები, რომლებიც მიზერალურადაც ვერ ასახავენ დაკარგული სახლის და ომგამოვლილი ადამიანების ცხოვრების სიმძიმეს. ეს დადგენილება მიიღეს იმ რეალობაში, როდესაც რამდენიმე თვის წინ დევნილმა კაცმა პროტესტის უმძიმეს ფორმას მიმართა და სამინისტროს წინ თავი დაიწვა. დღეს ოცნება კორუფციას კი არ ებრძვის, კორუფციისთვის იბრძვის და უკვე დაკანონებული კორუფციაც ამის ნათელი დასტურია, განაცხადა ბაკარაძემ. სასამართლომ საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის ყოფილ აღმასრულებელ დირექტორს დავით ტაბიძეს აღკვეთის ღონისძიების სახით 300,000 ლარის ოდენობით საპატიმრო გირაო შეუფარდა. შესაბამისი გადაწყვეტილება მოსამართლე ირაკლი ხუსკივაძემ მიიღო. ტაბიძეს აეკრძალა საზღვრის კვეთა, შესაბამისად ჩამოერთმევა პასპორტი და პირადობის დამადასტურებელი მოწმობაც. აღნიშნული გადაწყვეტილებით სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა. ინფორმაციისთვის ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი დავით ტაბიძე სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ დავით ტაბიძე და მასთან ერთად დაკავებული პირები ფლობდნენ ინფორმაციას, რომ ლაგი კაპიტალის მიერ 2023 წლის ივლისიდან 2024 წლის მაისამდე პერიოდში წარდგენილი ავანსის მოთხოვნები იყო დაუსაბუთებელი და მხოლოდ ნაწილობრივ უზრუნველყოფილი. დასახელებულმა პირებმა სამსახურებრივი უფლებამოსილება ბოროტად გამოიყენეს და უპირატესობის მინიჭების მიზნით მიუხედავად იმისა, რომ კომპანიის მიერ 2023 წლის ივლისის თვეში მიღებული ავანსი არ იყო დახარჯული მიზნობრივად, 2023-2024 წლებში ლაგი კაპიტალზე საბავშვო ბაღების რეაბილიტაციისთვის მაინც გასცეს 11 მილიონ ლარზე მეტი დაუსაბუთებელი ავანსი, საიდანაც ლაგი კაპიტალის ხელმძღვანელი პირები თაღლითურად დაეუფლნენ 9 მილიონზე მეტ ლარს. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. აზიის ტურნეს ფარგლებში კიმ ჩენ ინთან შეხვედრა არ შედგება. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა. კიმ ჩენის ძალიან კარგად ვიცნობ, ჩვენ შეხვედრისთვის დროზე შეთანხმება ვერ შევძელით, განაცხადა ტრამპმა. მისი თქმით, ჩრდილოეთ კორეის ლიდერი კიმ ჩენ ინის შეხვედრით დაინტერესებულია. აზიაში უახლოეს მომავალში დაუბრუნდები და კიმთან შეხვედრასაც ველი, აღნიშნა პრეზიდენტმა. ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებით ღაზა სექტორში ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება კვლავ ძალაშია, მას შემდეგ რაც ჰამასის ათობით ობიექტს მნიშვნელოვანი დარტყმები მიაყენეს. პოლიტიკური ეშელონის დირექტივის შესაბამისად და იერიშების შემდეგ, რომლის დროსაც დარტყმა განხორციელდა ათობით ტერორისტულ სამიზნესა და ტერორისტზე, ისრაელის თავდაცვის ძალებმა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების აღსრულება განაახლეს, მას შემდეგ რაც ჰამასმა ის დაარღვია. ნათქვამია სამხედროების განცხადებაში. ისრაელის არმიის ინფორმაციით, ღამით და დღეს დილით განხორციელებული დარტყმების სამიზნე ჰამასისა და სხვა ტერორისტული დაჯგუფებების 30-ზე მეტი მეთაური იყო. 2028 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მესამე ვადით კენჭისყრის უფლება არ მოქვს. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ჟურნალისტებს სამხრეთ კორეაში ჩასვლამდე განუცხადა. თუ კონსტიტუციას წაიკითხავთ, იქ ყველაფერი ნათელია, კენჭისყრის უფლება არ მოქვს. ეს ძალიან ცუდია. წაკითხულიდან გამომდინარე კენჭისყრის უფლება არ მოქვს. ვნახოთ რა მოხდება, განაცხადა ტრამპმა. მის კომენტარს აშშ-ის წარმომადგენელთა პალატის სპიკერი მაიკ ჯონსონი გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ პრეზიდენტს კონსტიტუციური შეზღუდვების შესახებ ესაუბრა და ამის გზა არ არსებობს. კონსტიტუციის 22 შესწორება მესამე ვადით კენჭისყრას კრძალავს. კონსტიტუციის შესწორების გზას ვერ ვხედავ, რადგან ამისთვის დაახლოებით 10 წელი იქნება საჭირო, აღნიშნა ჯონსონმა.
მოსკოვს სჭირდება გარანტიები, რომ რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტებს შორის შეხვედრა შედეგებს გამოიღებს და ჩვენი ქვეყანა ამისთვის მზადაა. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა. ამასთან მისი თქმით მოსკოვი ელვის, რომ ვაშინგტონი უკრაინაში კონფლიქტის გრძელვადიან და რეგულირებას დაუჭერს მხარს. რა თქმა უნდა, გასაკვირი იყო, რომ აშშ-ის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი მოულოდნელად დაუბრუნდა უკვე შემუშავებულ პოზიციებს, რომელიც ასახავს მხოლოდ ევროპელებისა და ზელენსკის რეჟიმის გაცხარებულ სურვილს მიიღონ პაუზა კიევის სტრუქტურების. პრეზიდენტის ადმინისტრაციის უკრაინის შეიარაღებულ ძალებსა და კიევის რეჟიმის ყველა სხვა კომპონენტების იარაღით დატომვის გაგრძელების მიზნით, განაცხადა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა. ლავროვმა ასევე იმედი გამოთქვა, რომ ტრამპს სურს ჭეშმარიტად მდგრადი მშვიდობა და არა კიევის რეჟიმისთვის იარაღისა და ფულის მიწოდების პირობების შექმნა, რათა მან განაგრძოს ძალისხმევა რუსეთის წინააღმდეგ ომში ევროპელების იარაღი იყოს. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.